Rezoçayi Şuli Akamorçila Zelevan Bregadze Patashamugia da kidev 5 mtserali literaturuli konkursis sabas gamarjobulebi uketsnobilia. Rigid metxre dajildobis seremonia Gushin Rustavelis teatrshi gaimarta. Saukatiso natsarmoebis avtorebat mtserlebi 9 nominatsiashi gamovlinden. Titolma madganma sabas spetsialuri prizi da puladi jildo miigo. Literaturuli premia Saba 2011 წლის საუკეთესო რომანისათვის გადაეცემა აკამორჩილას. Წლის საუკეთესო რომანის ავტორად საბას დაჯილდოების ცერემონიაზე აკამორჩილაძე დასახელდა რომანისთვის ობოლე. Ავიც ცოტა მეუხერხულა და მე ცოტა ბევრი მეუხერხულა, 10 მეტს მაუპარი, მეტი მეუხერხულება და დავადებეთ და მარტინისაკენ მივე ფორთხები ასე. საუკეთესო პოეტური კრებულისათვის დაუჯდომელი პრიზი პაატა შამუგიას გადაეცა. მას ხშირად მოიხსენებენ სკანდალურ პოეტად. წიგში დაუჯდომელი პოეტი რელიგიურ თემატიკაზეც წერს, პრეზიდენტსაც ხშირად ახსენებს და პოლიტიკურ სათქმელსაც მძაფრად გადმოსცემს. ცოტა ესეთი გრძნობიარე თემა არის რელიგია, მე მესმის, თუმცა მე ვცდილობ რომ მიუდგე არა თამამად, არამედ ისე როგორც უბრალოდ მიმაჩნია სწორად ჩემი პირადი დამოკიდებულება. ვაშა ბუღაძე წლის საუკეთესო პიესისთვის დაჯილდოვდა. საუკეთესო პროზაული კრებულისთვის საბა ბესოხვედელიძემ მიიღო. გოეთეს ფაუსტის თარგმანისთვის კი დავით წერედიანმა. დოკუმენტური პროზის ნომინაციის გამარჯვებული გიორგი მაისურაძე გახდა. გამოვლინდნენ საუკეთესო დებიუტანტებიც სალომე ბენიძე და ეკატერინე ტოგონიძე. რეზო ჭეიშვილი ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოვეს. ის უხუცესი ნომინანტი იყო. ეს პრემია პირველია, მაგრამ პრემიები, სხვა პრემიები ყველა აღებული. წელს საბას ერთი ახალი ნომინაციაც დაემატა. წლის საუკეთესო ლიტერატურული კრიტიკოსის ტიტული ლევან ბრეგაძეს ერგო. ჩემი წიგნი არის ლიტერატურაზე, ლიტერატურა ლიტერატურის შესახებ. ოღონდ ლიტერატურაზე თხრობა არის ძაფსიუჟეტიანი ტექსტებით. საბას 9 ნომინაც პრიზების გარდა ფულადი პრემიაც გადაეცემათ. ტიბისი ბაგის საპრემიო ფონდი 40000 ლარია.